Ce n-a xodat vla pară că bine gădat semis pirul stomar se saris ane națiunii lelo sacartolos tui spalametis cevri lelo sacartolos tui partei sarmal geneli ane moge salme bine didi madloba gădat semas monatele obistuis tu când tangoax ramdeni mek itxab iroeli itxashe xeba saretim xavnileps da ramdeni tarises propagandistul xavnile bi amaze minde dagisot saret itxa ai ramdeni met tarmomad genelma axenat gres cartul iot nebidan 60% როგორც სრულიად რეალური მონაცემი მისაღწევად ქართული ოცნებისთვის არჩევნებზე არის საუბარი რა თქმა უნდა. როგორ ფიქრობთ, აი რაზეა დაფუძნებული ქართული ოცნების სტრატეგია და რას უპირისპირებს ამ უპირისპირებთ ამას თქვენ როგორც ოპოზიციური პოლიტიკური ჯგუფი, იცით რომ დაჯგუფებაშიც მოგახვედრათ ღარიბაშვილმა კონკრეტულად რეალურად რაზე ნერვიულობს ქართული ოცნება, რა იგრძნობა? Ana, magazinul a bătut viața lui Chansva Urabel, cartul lui Cineba arat că m-am dat grăzina obstrom misii poziție, bi aris zalin și sustebulita, a iamagonie și arin ahla, dar a se zalin cargat hute biandrom, stored is ahali politicuri zale bilelo congratulat, aris matuis seriozuli saptre, amitom aris a se tigaș magebulit, haudas mame ramdenet rearis leloze. Pachoris personaluri da absoluturat gatstenili realobas agara personalov politikur etikaze. Magram me mat am tavxedobashi da personalur tavdasmebshi namlad ar gavejibrebi. Me maqs matstan zalian konkretuli kitkva. Mokhalakheebs ras eubnebian. Ai es mtsdeloba rom mudmivat tris khati da khaton opozitsiitsgan da mere am tris khats upasukhon da mere misgan gadaarchinon samqaro. Es chven bevjer nakhvit. Lelos აქვს კონკრეტული გამოსავლები იმ უმძიმეს მდგომარეობიდან, რომელშიც მათ შორის ქართული ოცნების არასწორმა მოქმედებებმა შეიყვანა ეს ქვეყანა. Ჩვენ ვამბობთ, რომ ამ ქვეყანაში ყველა ახალგაზრდას, რომელიც დაამთავრებს უნივერსიტეტს და განათლების რეფორმა ცალკე თემა არის, რომ ეს უნდა იყოს ხარისხიანი და ყველასთვის დამსახურებაზე დაფუძნებული, ყველა ახალგაზრდას, ვინც დაამთავრებს უნივერსიტეტს, გარანტირებული პირველი სამუშაო უნდა მისცეს სახელმწიფომ თავისი პროფესიით. Ეს არის კონკრეტული პროგრამა, რომელსაც რამდენიმე სახელმწიფო იყენებს, მათ შორის ევროკავშირში არის ეს პროგრამა და რომელიც ძალიან კარგ შედეგებს დებს და შემდეგ ეს ახალგაზრდები უკვე თვითონ შრომის ბაზარზე ღირსეულ სამუშაოს თავად პოულობენ. Ჩვენი შეთავაზება არის ეს. Ამაზე რა პასუხი აქვს ქართულ ოცნებას? Რას თავაზობს საქართველოს ახალგაზრდებს, რომელთა უდიდეს ნაწილს თვალი და ყური უჭირავს ქვეყნიდან გაქცევაზე, იმიტომ რომ ქართული ოცნების ნეპოტიზმის, კრიმინალის, მიკერძოებული და კორუფციული პოლიტიკის გამო მათ არ აქვს არანაირი რწმენა, რომ თავისი ნიჭით და უნარით შეძლებენ ღირსეული სამუშაო ადგილის პოვნას და იზოლებული არიან, ხშირად წავიდნენ ქვეყნიდან ან სეზონური სამუშაო იშოვონ, რაც არის განსაკუთრებით რეგიონებში ახალგაზრდებისთვის ერთადერთი შემოსავლის წყარო. Აი ამ ხალხს რას უგნებიან? Კონკრეტულ საქმეებზე ვილაპარაკოთ, მოდი. Არაფერს არ ეუბნებიან, ვერაფერს ვერ ეუბნებიან. რას ეუბნებიან? ხანდაზმულ ადამიანებს. ლელო თქვა, რომ ჩვენი დათვლებით ბიუჯეტში დღეს მილიონობით ლარი ქართული ოცნების პირობებში მიემართება არა მიზნობრივად. Ამის უკან ცალკე კორუფციული და ბინძური სქემები დგას, რატო იხარჯება ფული იქ, სადაც არ არის საჭირო მისი ხარჯვა. Ამ თანხების გამოთავისუფლებით, კორუფციასთან ბრძოლით და რაც მთავარია, ინვესტიციების მოზიდვით და კერძო სექტორში, არა ბიუჯეტზე ჩამოკიდებით, რასაც ქართული ოცნება აკეთებს ბიუჯეტის ხარჯზე სამუშაო ადგილების შექმნით. Კერძო სექტორში, ქართული წარმოების, ქართული ბიზნესის, ადგილობრივი წარმოების განვითარებით და ინვესტიციების მოზიდვით, კერძო სექტორში შეიქმნება ათასობით სამუშაო ადგილი და ეს ყველაფერი ჯამში კორუფციის დამარცხება, ეკონომიკის გაზრდა, სამართლიანი სასამართლო, ინვესტიციების მოზიდვა ჯამში შექმნის რეალურად კეთილდღეობის სახელმწიფოს, რომლის ერთ-ერთი გამოხატულება, არა ერთადერთი, იქნება ათასლარიანი პენსია. Ამაზე რა პასუხი აქვს ქართულს? მისაღებია ის სამართლიანი და ან თქვენ ამბობთ, რომ ქართულ ოცნებას ჩახტ ადამიანებს არ არის მისაღები, მაგრამ არა აქვს სხვაში თავაზება. Amitor esmian taws leos. Ano kart ana tken ambobt ro kartulotsnebas aqs realurat imis shishi rom tken shestavazebt sazogadoebas ragats akhals rats gazrdis tkens elektoralur mkhardaqeras khvata shoris aset mtsdelobas ususuri mtsdeloba uzoda gharibas
შვილმა და თქვა რომ ყველა კარგად ხედავსო ვის რა წარსული აქვსო. ჩვენ ვნახეთ ამ წარსულთან დაკავშირებით საუბარზე რეაგირება თქვენი პარტიის ლიდერის მხრიდან მათ შორის სასამართლოში მიმართვაზე. აი როგორ უყურებთ ამ საკითხს? აი ოცნების მიზანი რა არის? ანა როგორ ფიქრობთ რომ აი რა თემებმა იტივტივოს თქვა აი რა თემები იყოს ზედაპირზე? Anu rășii se cavit da rășii arai ra. Modi pildă pentru că anu rășii se colă ați obstruenți politicuri, cupți politicuri, toate să zrisi da rășii ara. Dar arii sot ne bici interesi am maciori. Să iam azebum scelopt. Ați ne bazar să rapeși arșe u pabit da arșe rapeși ar gawe jibre bito pro rusu heli suple bazelu ar gawe jibre. Mati interesi ruse tism să cure bași copnaris. Da aiam proces și racedla meti camurcenis, da meti bugeti, da meti pulis mo parvis, da arebis amuțana, patarebis tuise sa amuțana, atidebis, pisca sa gebiaro, sa are rusul interesabis catare. Da am ruse tisi coarul și da ruse tisam sa cur și lelu ar gawe jibre, ba cartul ați ne baz mai sta da bu paros. Și am gândaru am cocana să am sa cur. Tot am cucerit și იყოს ცხოვრების ის სტანდარტი, ცხოვრების ის ხარისხი, რომელიც მე და ჩემმა თანაგუნდელებმა გამოვცადეთ დასავლეთის დემოკრატიებში და მიუხედავად ძალიან ბევრი შესაძლებლობისა, რომ გავეგრძელებინა მშვიდი და ბედნიერი პროფესიული ცხოვრება პირადი, არ გავაკეთეთ ეს, იმიტომ რომ ამ ქვეყნის გჯერა, ამ ქვეყნის შესაძლებლობების და პოტენციალის გჯერა, ქართულ ოცნებას არ სჯერა. ქართულ ოცნებას მიაჩნია, რომ ეს ქვეყანა მუდმივად უნდა იყოს ამ ტერიტორია, საიდანაც ფული უნდა აკეთონ ვიღაცებმა და მე ეს ფული წავიდნენ და განვითარებულ ქვეყნებში დახარჯონ. იმის ამბიცია არ აქვთ, რომ ეს ქვეყანა იმ განვითარებული ქვეყნების გვერდით დადგეს, ხრებგაშლილი და ისეთივე თამამი იყოს საქართველოს მოქალაქე და ქართული პასპორტი ისეთივე ციტამამეს გაძლევდეს და თავდაჯერებულობას და ღირსებას, როგორცაც ევროკავშირის მოქალაქეების პასპორტი აძლევს მაგალითად, ან შტატების და ასე შემდეგ. ხო, რატომ? იმიტომ რომ იქ ადამიანი გძნობს, რომ თუ მას რაიმე გაუჭირდება, სახელმწიფო მის გვერდით დგას და აქ პირიქით თუ რაიმე გაგიჭირდება, სახელმწიფო წიხლს მოგაყოლებს აქცეულს. ამაშია უბედურება, ამათი უსამართლო სისტემის გამო. შესაბამისად მე კიდევ ერთხელ ვამბობ, სად არის მათი კონკრეტული ხედვები? აი ანა დაოსის ეკონომიკური ფორუმიდან მსოფლიო მნიშვნელობის მოვლენაში უწევს ღარიბაშვილს მონაწილეობის მიღება და იქედან რო ერთვება და ოპოზიციაზე საუბრობს, ანუ რამ ხელა აცდენა ეს კაცი საერთოდ დროში და სივრცეში არის აცდენილი? მას ღმერთმა არ გუნა რაღაცა ძალებით, არ ვიცი შემთხვევით, რომ ახლა ქონდეს უნიკალური შესაძლებლობა თავისი ქვეყნის ინტერესები დაიცვას და იქედან წამოიღოს უსაფრთხოების და ეკონომიკური, ძალიან სერიოზული ეკონომიკური ნახტომის გაკეთების შესაძლებლობები და გარანტიები და დავოსიდან გვერდება და ოპოზიციაზე ლაპარაკობს. Ну, აცდენილია ეს ადამიანი საერთოდ რეალობას. წარსულს რაც შეეხება, მანდაც არ ვაპირებ ახლა შეყოლას, მაგრამ თქვენ დიდი ხანია მედიაში ხართ, გამოცდილი ჟურნალისტი ხართ და მაყურებელიც თვალყურს გვადევნებს. აი ღარიბაშვილის წარსული საერთოდ რა ფენომენია? წარსული აქ ამკაც რა მე გაუკეთები ამ ქვეყანაში? პირდაპირ პრემიერობიდან რო გაიცნო ქვეყანამ და ეს პრემიერობაც იმიტომ რომ ერგუნა, რომ ბიძინა ივანიშვილის ერთგული ყმა არის, მეტი სხვა მონაცემი მას არ გააჩნია. აი ეს არის მის ბიოგრაფიო ადამიანია, არსაიდან მოსული ადამიანია, რომელსაც არაფერი გარდა ივანიშვილის ყმობის სივიში არ უწერია. ეს ხო ფაქტია, ფაქტია. და მე შემიძლია მარტო საკუთარ თავზე არ მინდა ახლა ვისაუბრო, ხო, ძალიან ბევრი ჩემ თანაგუნდელზე მოუყვები, თითეული სამსახური თუ თითეული ჯილდო თუ თითეული წარმატება, ეს არის გამჭვირვალე და კონკურენტუნარიან გარემოში მიღწეული წარმატებები, რომელიც აქვს ლელოს ლიდერებს და ლელოს თითოეულ წარმომადგენელს. ამიტომ ახლა ჩვენ გაგვეჯიბრება ამაში, თუ რაიმეს გაკეთება შეუძლია ქვეყნისთვის გააკეთოს, მაგრამ ვერც ერთ ეკონომიკურ რეფორმას ვერ დაასახელებს ღარიბაშვილი, რომელმაც მაგალითად ამ ქვეყანაში რეალური სამუშაო ადგილების შექმნა, კიდევ ვიტყვით, ბიუჯეტს რო ჩამოკიდა ათასობით ადამიანი, ეს არ არის სამუშაო ადგილების შექმნა. და ლელოს დამფუძნებლებს 10000 სამუშაო ადგილი აქვთ კერძო სექტორში ამ ქვეყანაში შექმნილი. ანა, მე ვახსენე, რომ ეს არაერთხელ დიახ ვახსენე მათ შორის, რომ სტრატეგიაზეა რაღაც, ანუ პროპაგანდისტულ სტრატეგიაზეა საუბარი კონკრეტულად, რომელსაც მიმართავს ქართული ოცნება. იქ ისინი, ანუ მათ შორის მიზანი
ზან მიმართულად ხდება რაღაც კონკრეტული რიცხვის დასახელება, ოპოზიციის გაშავების საკითხი, ეს არახალია თქვენთვის და თქვენ ამბობთ, რომ აი ამაზე დასაპირისპირებლად ეფექტური იქნება თქვენი მხრიდან რაღაც საქმიანი საუბარი და ხალხის პრობლემებზე ორიენტირებული კამპანია. ეს ერთმანეთის საპირწონე ამბავია, ან აი ამის კითხვა მინდა თქვენთვის, ანუ როგორ ფიქრობთ, რისთვის ხართ მზად, ან როგორ აფასებთ თუ არა სათანადოდ აი მაგალითად ქართულ ოცნებას და მათ შესაძლებლობებს ამ მიმართულებით აწარმოონ შავი პროპაგანდისტული კამპანია იგივე თქვენს წინააღმდეგ და სხვა პარტიების წინააღმდეგაც. აი სათანადოდ ხდება ამის შეფასება, როგორ ფიქრობთ? ანუ ქართული ოცნება, რომ არაფერზე დაიხებს უკან სიბინძურის და ტალახის მოზევით და შემდეგ ამ ტალახის შესხმით სხვა ადამიანებისთვის, ეს ჩვენ გვინახავს. აქ მთავარი არბიტრი არის ამომრჩეველი, რომელმაც უნდა გაარჩიოს ერთმანეთის გადადარწმუნებული ვარ გაარჩევს. მას ურჩევნია ტალახის მსროლელი ხელისუფლება, რომელიც კორუფციაში არის ჩაფლული და მილიონობით ლარს იპარავს, პარავს ამ ქვეყანას და ეს არ არის მხოლოდ თანხა. Am ქვეყანაში ადამიანებს პარავენ მომავალს შესაბამისად. Თუ ურჩევნია პოლიტიკური ძალა, რომელიც არის ძალიან საქმიანი დღის წესრიგის შემთავაზებელი, ძალიან კონკრეტული გამოსავლების შემთავაზებელი და რომელიც შედგება იმ ადამიანებისგან, რომლებსაც ეს საქმე თეორიაში კი არა, პრაქტიკაში გაუკეთებიათ, პრაქტიკაში განუხორციელებიათ, ხო? ამიტომ არჩევანი ძალიან მარტივია. Პრორუსი ქართული ოცნება, რომელიც რუსეთს ემსახურება და არა საქართველოს და ამის ძალიან ბევრი ინდიკატორია, ძალიან ბევრი, მათ შორის ბელო საქართველოს დაცვის აქტი, რომელიც კონკრეტულ ცხანაბის შეიცავს, როგორ უნდა შევაჩეროთ რუსული ეკონომიკური ექსპანსია და უზარმაზარი საფრთხე, აი ეს ნაღმი, რომელიც ქართულმა ოცნებამ თავისი ხელით ჩადო საქართველოში რუსების შემოსევის სახით, რუსული კაპიტალის უკონტროლოდ შემოსვლის სახით და რომლის აღსაკვეთადაც და რომლისგან საქართველოს დასაცავადაც ჩვენ შევიმუშავეთ 9 პუნქტიანი კონკრეტული ხედვა, ველოს ხედვა. და ქართულმა ოცნებამ არც კი დაარეგისტრირა განხილვისა საპარლამენტო დებატისაც კი შეეშინათ ამ საკითხზე და ამიტომ ბიუროზევე მოხსნეს ეს თემა. ეს ძალა ურჩევნიათ, თუ ურჩევნიათ ლელო და ურჩევნიათ პროდასალური პოლიტიკური აქტორები, რომლებსაც აქვთ ხედვა, რომლებსაც აქვთ კომპეტენცია, რომლებსაც აქვთ გაკეთებული საქმეები უმაგრებს ზურგს და რომელსაც აქვს სურვილი, რომ ეს გაკეთებული საქმეები, ეს გამოცდილება, ეს ცოდნა, ეს კომპეტენცია, ეს საერთაშორისო კავშირები საქართველოს ხალხის სამსახურში ჩააყენოს. ახლა უკვე სახელმწიფო სტრუქტურებიდან, თორე თითოეულ ჩვენგან ძალიან ბევრი რამის მოტანა შეუძლია, მაგალითად, ვის რა საქმე აქვს გაკეთებული. კერძო სექტორში იქნება, აკადემიურ სფეროში იქნება, სამოქალაქო საზოგადოებაში იქნება თუ ასე შემდეგ, ხო? ეს არის საქმიანი ადამიანების პარტია ლელო, ქართული ოცნებისგან განსხვავებით, რომელსაც მხოლოდ ის შეუძლია, რომ ოპონენტს თავს დაესხას. ისიც არა შინაარსობრივი კრიტიკა, სიამოვნებით გავაკეთებდით დისკუსიას, მაგალითად ამ ჩვენი ახალგაზრდების დასაქმების სქემაზე. სად არის მათი მხრიდან ამის სურვილი? არა აქვთ ამის უნარი. მათ შეუძლიათ ხოლმე პერსონალ დაგესხან თავს. რასაც ჭორი მოი, მეც ხედავ ახლა ხშირად სხვა შორის სოციალურ ქსელებში, ან წარმოუდგენელ ცილისწამებას ავრცელებენ ჩემზე, ჩემს ოჯახზე, ასევე არის ჩემს თანაგუნდელებზე. მაგრამ საქართველო პატარა ქვეყანაა და ყველას შეუძლია, რომ შეხედოს ადამიანებს და ჩვენი ცხოვრების წესი მეტყველებს სწორედ ვინც სად არის, ვინ საიდან მოდის. ამოიღეთ ლელოს დეპუტატების დეკლარაციები და ამოიღეთ ქართული ოცნების დეპუტატების დეკლარაციები და შევადაროთ ერთმანეთს. ყველაფერზე მეტყველებს, ვინ სად სწავლობდა, ვინ როგორ სწავლობდა, ვის რა ქონება აქვს დაგროვილი და ასე შემდეგ. სახელმწიფო სამსახურში მათ შორის ვინ გამდიდრდა და ვინ იმავე ქონებით წამოვიდა, რა ქონებითაც მივიდა. ანა ერთი კითხვა მინდა დაგისაკუთრებით. მე არ გამიკვირდება ეს შავი კამპანია მათი მხრიდან, მაგრამ კიდევ ერთხელ მე ვფიქრობ, ეს კიდე უფრო უკეთესია, იმიტომ რომ ამომრჩევლებს აძლევს შესაძლებლობას დაინახოს ბინძური პოლიტიკური ძალა ურჩევნია, რომელიც მხოლოდ ოპონენტების გაშავებაზე აფუძნებს, იმედებს, თუ საქმიანი პოლიტიკური ძალა ურჩევნია ხელისუფლების სათავეში.
Cargit, ane, ești kitho asta, ești am bolokit, ești pneba, ești cemit, coentan, tu conda ce se zile luba, ești nahat șalua papua șulis canshade, papalamet, ești amșto maric, mindia șultan, dacă au șirebit, ești am bobsom tolerant, obis centris, hemzvane lobs, cartul eclesis, mimbar, trolli ritorici, camurceul, adamianides, saha hotam, celis institut, sacac, enepso, cirdil, sta imediat, impact, ești pneba, reagireba, era ca directiva, arveți rogurca, ești canshade, batamut, odeba, misim, ridan miumartau sahalxo damtsuls rodesats tolerantobis cels khemzvanelobs aseti piri imedia ro mas ekneba reagireba ai ra reagireba unda vnakhot am ganzkhadebis shemde kan an ratom laparakobs amas papuashvili rogor pikrobt ne ar vici es ra ganzkhadebas sheizleba da gulisxobtes tuntsa papuashvili khshirat ese 180 gradusit sva sinarsi gamotsvolne ganzkhadebidan magalitad lelos ganzkhadebs verigebs rogorc sian arigebs arunda ro gaigos mindiashvilis ganzkhadeba ar minakhos bodis strukturidan ambo da ar vici es sakitvi magram zogadat chemtvis ra aris natsili rom papuashvili da kartvelosvili sva tsarmomadgenlebi tsdilben ro asko moirgon ეკლესიის დამცველის ეკლესიის გულშემატკივრის მანტია და ძალიან მარტივად არ გამოვიდნენ იმიტომ რომ ეს ის ხელისუფლება რომელმაც ამ დრომდე ერთი სიტყვა თქვა და ჯერ კიდევ არაფერი გაუკეთებიათ არაფერი უთქვამთ სტალინის ფაქტორზე მე მივმართე საჯაროდ და ეს კითხვა არ მომიხსნია საჯაროდ პოვებამ კითხვას და თუ აქვს თავი გასცეს პასუხი აი სტალინის თემა რომ გააქტუალურდა ყავს დინას ახალწლო და სახალხო პერიოდში ხო სტალინის როლი ამ ქვეყნის ისტორიაში და მართლმადებლური ეკლესიის ისტორიაში დადებითი იყო თუ არ ყოფითი გასცეს ამაზე პასუხი პაპუაშვილმა ვერ შეძლებს ეს ხალხი რუსეთის და პუტინის მსახური და საბჭოთა რეპრესიების და სტალინის რეპრესიების ჩუმად მეხოტბე იმას რომ ეტრფიან ამ სტანდარტს რომ ეტრფიან სტალინის სტანდარტს რომ ეტრფიან ეს ხალხი ვერ შეძლებს როგორც მგელმა მოისხას ცხრის ქურქი და ვინმეს დააჯეროს რომ ამათან ეკლესიაზე შეტყვადგული ან ქართულ კულტურაზე იდენტობაზე ეს უბრალოდ ძალიან დიდი თვალთმოქმედება არის და ჩანს ეს თვალთმოქმედება არსად არ იმალება. დიდი მადლობა ანა დაგიმშვიდობები ანა ნაცრუშვილი ლელოს ერთ-ერთი ლიდერი საუბრობდა დღის ამბების პირდაპირ ეთერში.